მაგრამ კაცო. გავაკეთებთ. მაგრამ რას? კარგი, ნახვამდის. მალხაზი! ო. უპროსო. დავიღუპეთ. დავიღუპეთ ყველა, გიჟიო, მაგრამ გაგვიგიჟდა. რას ამბობ ბიჭო? ო, გაგიჟდა. რას ამბობ ბიჭო? ეტყობა რაღაცა სერიოზულთან გვაქვს საქმე თორე. ეგ ეგრე ადვილად არ გაგიჟდებოდა, ხო იცი ჭკვიანი კაცია გიჟიო, მაგრამ. ო, მაგრამ აი მამისმინე ეხლა მე ხო მათემატიკური ტვინი მაქვს, ეხლა მათემატიკურად აგიხსნი ყველაფერსა. აი მინუსი ხო არის არა? ხო. მინუს მინუსი რო დაადო, პლიუსი ხო გამოვიდა, ხო? ესე იგი პლიუსი გამოვიდა რა? ხო. ხო და თუ გიჟი იყო და ისევ გაგიჟდა, ესე იგი დაჭკვიანდა. გერგი, რეს მიედმო ედები ბიჭო. მაინც წესერად მითხარი რა მოხდა კაცო. რა იყო და ვიქენდზე გვინდოდა გასვლა ქალაქიდან. Really? ხო, ვიქენდზე რა გადავწყვიტეთ სანადიროდ წავიდეთო, წავედით სანადირო და დაგვეზარა მერე სანადირო წასვლა. მერე გადავწყვიტეთ წავედით ვითევზაოთო და კარგად ვითევზაოთო. ეგეც დაგვეზარა მერე. ხო და გადავწყვიტეთ სახლში წამოვიდეთო, სახლში წამოვიდეთო, სახლში წამოვიდეთო, სახლში წამოვიდეთო. მერე? ხო, წამოვედით სახლში. გარეთ დავინახე და ეს სოკოები იყვნენ, ქუდიანი სოკოები და მაინც ერთი ვითომ სოკოზე ვართ წამოსულები მქონდა დავკრიბეთ ეგ სოკო. ორნაირი სოკო იყო იქა. მერე? ორნაირი სოკო იყო. ერთნაირი ომარ ჭამა და მეორე კიდე მე ვჭამ. აბა ორივე ხო არ დავიწამლებოდით ხო? ორივე ხო არ დავიწამლებოდით. მერე მეთქი, მერე ბიჭო, მერე. რაღა მერე ადგა და გაგიჟდა მეთქი კაცო. მაინც აბა ერთი ჩამა აყალიბე როგორ გაგიჟდა. როგორ გაგიჟდა და ხო შეჭამა ეს სოკო ხო შეჭამა. ავიდა და აძრა ხეზე და იქ დიდი ბუდე ნახა და რადგან და ყვავი ვარო ყვავი ვარო ნაპოლეონი არა ვარო. აბა კაცი რო იტყვის ყვავი ვარო და ნაპოლეონი არა ვარო და თანაც გიჟი რო იტყვის რო არა ვარო ესე იგი არის გიჟი ხო? ეგრე დამთავრდა ყველაფერი? არა კაცო, მერე ბესტსელერი ვით განვითარდა ყველა. აი მაინც მოგიყვები. გავიგე, გავიგე, გავიგე. მიდი დაუძახე, მიდით მოიყვანე. ო მაგრამ რასა? ო გიჟიო, მაგრამ შამა იყვანე, წადი დაუძახე. ეხლავე ნახე მოიყვანო ეგა, ეხლა მოიყვანო ეგა, მოიყვანო. ეხლა ნახე, ეხლა ნახე, ეხლა ნახე, ომარ მოდი. აი მოიყვანე. რა სოკო ჭამე ბიჭო შენა? რა სოკო ჭამე? არაფერი სოკო არ მიჭამია კაცო, რა კიდე ვერ გავიგე. ჩემი საჭმელი სოკო შენც კარგად იცი, სამი წლის ვიყავი 10 კილო რომ შევჭამე და იმის მერე პირი არ დამიკარებია კაცო, რა კიდე? ხო, ვიცი. რას მიწაპუნე მე რა იმას? რა, ხო ჩემ მაქვს, ხო იცი არა? ნახე როგორ დახტუნა ოცი ყვითა. ვინა ბიჭო? ომარა, აი კიდე. რა კიდე ბიჭო? მაინც ბიჭო, შენ ეხლა ნუ გამაგიჟე კაცო, ვინ დახტუნავს, რას დახტუნავს კაცო? ტყეში ვიყავით კაცო სანადიროდ. რა სოკო ვჭამე კაცო, ტყეში ვიყავით სანადიროდ. ნაცვლად ვნადირობდი. აბა რა კიდე შეჭამა სოკო და მიმატოვა დათვალა. რა იქ ეშე? მართლა? აბა რა შეჭამა კაცო სოკო, მე რა შუაში ვარ კაცო. სირცხვილია უფროსის კაბინეტში დგიხარ, თავდაყირა რათა დგიხარ შენ აა? მალხაზი, შენც ამოყირავდი. რა გჭირთ რა? უხერხულია, მოიცა მეც გავსწორდე, მოიცა? აი, ეხლა მე მოგიყვებით ყველაფერს. რა დათვი რის თევზაობა? მაშინაც მოგითხარი. აი დედა, გამოუძახო. არ მინდა მე სასწრაფო, არ მინდა. ჩემი ფეხით წავალ მე სახლში, ჩემ ფეხით წავალ სახლში, არ მინდა მე სასწრაფო. მალხაზ, გამოუძახო სასწრაფოს კაცო, ზოდულა დედა მოუღო, რა რა დღეში კაცო კაცო. ომარი! რა იყო კაცო? შენი ცოლი დამხვდა სახლში სტუმრათა. რა ჩემი ცოლი ბიჭო? რა უნდა აქ ჩემ ცოლს ბიჭო? არა ბიჭო, რა შენი ცოლი? მაინც მითხარი ჩემ ცოლს აქ რა უნდა? არა, რა შენი ცოლი ბიჭო, სოკო აქ ნაჭამი ეჩვენება. წამო სასწრაფოში წავიდე, სასწრაფო მოვიყვანო, ჩემ მანქანით წავიდეთ, უფრო სწრაფი აქ ვიდრე სასწრაფო. სოკო აქ ნაჭამი გაგიჟდა. ხო, გაგიჟდა კაცო, გაგიჟდა. მითხარი კაცო, მიდი მე რაღაცა იმას რაღაცა ის მითხარი ახლა მოდი რა. სასწრაფო! გამოიწერეთ ემიგრანტ TV, მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.